პროექტის მენეჯერის კოუჩის პროგრამას შევაფასებდი 10-დან 10, ძალიან მნიშვნელოვან და პრაქტიკულ ტრენინგს, რომელიც ყველა პროექტის მენეჯერმა უნდა გაიაროს. ძალიან საინტერესო იყო პირველ რიგში და ჩემი პროფესიის ადამიანისთვის ვიტყოდი, რომ აი ისეთი რაღაცები ვისწავლე, რაც აუცილებლად გამომადგება პრაქტიკაში. რაღაცები უკვე გამოვიყენე და რაღაცებს სამომავლოდ ვგეგმავ. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ეს პროგრამა, ძალიან ბევრი რაღაც მასწავლა და საკმაოდ ბევრი რამ გადმოვიტანე ჩემს ყოველდღიურ პრაქტიკაში, ყველას ვურჩევდი აღნიშნული პროგრამის გავლას. პროექტების მართვის ტრენინგმა მომცა ძალიან დიდი გამოცდილება, როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული. ეტაპობრივად დავიწყე ჩემს ყოველდღიურ პროფესიულ საქმიანობაში დანერგვა ამ პატარ-პატარა წერტილების და სამომავლოდ ვგეგმავ და დიდი გეგმებია ამ მიმართულებით განვითარების და გაზრდის.